დაღლილია ჯო ამური ამური ამურია ამურია მომია ძმა მოაყოლე მე და წავიდა ამოვიდეს აკეთმოდი აი ეგარი დაუხვედრე დაუხვედრე ისო ის კა გაფუჭებულია აი ძალას მეტე გევენა ერთი არის მოდი აი ახლა უნდა მოვა რა შენ შიგნი დადები ბადე თორე გაიქცევა ეს აი ეგრე ჩაუში ბადე შიგნი შეესწრო რა მაგთან თქვა აჰა ო მიდი ოპა მიდი დაღლილია უკვე დაღლილია მოკიდე ხელი მოკიდე ეგა ლაკუჩე ლაპაეშე ლაკუჩე ლარა ზიო ეგ არის საღო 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 ეს ბიჭო მინიმუმი 10 კილო ეს მაგის დედავაწირე ამურია ამური ეს არის მინიმუმი 10 კილო აგნეს კილო ეს არის კლასი ბიჭო საღო საღო ძმაო იმენა საღო სიმინძე დაჭა აბა დურატაზე დურგებ კამიშები და აა მალო არა სწორია. ხაო, ძინაცოა. აწიე რა. ესე მაო 1 20-30 კაციანს უფრას ისე ვიყოფა როგორც არა. აბა. ჩაგო, ამკეში. ეგერთი და სხვა მრავალი კიდეც. მიჩემი, ყველა გასდო. სად არის ვინ დაიჭირა რამდენი ეს? არა, აღ მომისალა. პატრონი სად არის? მოდი აქ ბიჭო მოდი გლადი გეროი გაიტერე გოშა მომეს აუ საღო